Chinagasakwe the Samnis Rostanam Shomlem, Amiran Peshko, მკვლელობა, Shivral, the Bulim Globidan, Atsuchis, Helkwals, the Dagaus, Dagabul Matshramet, Hebrols, Ozugachi, Megrel, Discuch as a Sakutari Sats, Horribly Saklis, Mahubla, Turti, Chelabarak, and Bissas, Peritas, Tipis, Pistol, Letit, Amiran Peshko, Mutsli Sarashis, Asidu, Dajra, Ashankos, Adgilidan, Nimala. Bamuzi, we took a Tadgindar, Murti, Chelabarak, Bamkul, Sadam, Mukul, Shoris, Echu, and Obisnia Dagzemota, Shankos, Adgildan, Amogabulia, Sesas, Rolia, Rida, Erti Masram, Chaden, Tanashaus, Dagabuli. Gurriaში მთავარი სამართლოსა და ოზურგეთის რაიონული სამართლოს თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ სამძებო ორგანიზებების შედეგად მკვლელობაში ბრალდებული პირის ხელკვალზე დააკავეს, რომელმაც ურთიერთშელაპარაკებისას ცეცხლსასროლი იარაღით სასიკვდილოდ დაჭრა სოფელ შემოქმედში მცხოვრები. დაჭრილი მამაკაცის საავადმყოფოში მიყვანისთანავე გარდაიცვალა. მკვლელობაში ბრალდებული პირის შემთხვევის ადგილიდან მიიმალა, თუმცა სამართალდამცველებმა ის რამოდენიმე წუთში ოზურგეთში დააკავეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის ასმერ მიუხლით მიმდინარეობს.